საქართველოს საუდის არაბეთთან თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებაზე მუშაობს. Ამის შესახებ ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრმა ლევან დავითაშვილმა დღეს განაცხადა. ვიცე-პრემიერის თქმით, საუდის არაბეთთან თანამშრომლობა მნიშვნელოვანია ინვესტიციების კუთხით, რადგან საუდის არაბეთი პლანეტის ერთ-ერთი უმდიდრესი სახელმწიფოა, რომელიც საქართველოსთვის ძალიან ინტერესდება. Saudi Arabia, ცალკე დამოუკიდებლად საოჭო ურთიერთობებს, საოჭო შეთანხმებას არ განიხილავს, მაგრამ განხილული იქნება ეს აუცილებლად სპარსეთის ყურის სხვა ქვეყნებთან ერთად თავისუფალი ვაჭრობის გაფორმების კუთხით და ამაზე საუბარი Saudi Arabia-ის ეკონომიკის სამინისტროსთან უკვე დავიწყეთ, ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ინვესტიციების კუთხით Saudi Arabia-თან თანამშრომლობა, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მდიდარი ეკონომიკა, რომელსაც აქვს საკმაოდ დიდი ინტერესი საქართველოს მიმართ, განსაკუთრებით საქართველოს ბოლო დღეების და ბოლო დროინდელი პროგრესი არის თანბეჭდავი საუდის არაბეთის მთავრობისთვის და შესაბამისად ჩვენ სხვადასხვა დარგობრივი კუთხით თანამშრომლობის მიმართულებით ვმუშაობთ. Უცხოეთში ქართული ღვინის პოპულარიზაცია გრძელდება. ლონდონში ქართული ღვინის გამოფენა იმართება, რომელზეც 20 ქართველი მეღვინე ქალის მიერ წარმოებული ღვინო არის წარმოდგენილი. ღონისძიების ფარგლებში გამართა დეგუსტაცია, რომლის შემდეგაც მეღვინე ქალბატონებმა თავიანთი ღვინის პრეზენტაცია ლონდონში მდებარე ორ სხვადასხვა ღვინის ბარში ჩაატარეს. ქართველი მეღვინე ქალები ლონდონში საკუთარ პროდუქციას ღვინის ეროვნული სააგენტოს, გერმანიის საერთაშორისო თანამშრომლობის საზოგადოების და დიდი ბრიტანეთის საელჩოს მხარდაჭერით წარმოადგენენ. Visual ჯგუფის შვილობილი კომპანია MP Development-ი რუსთავის შემდეგ ახალ სავაჭრო ცენტრს გორში გახსნის. Როგორც კომპანიაში ამბობენ, საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისი მრავალფუნქციური სავაჭრო ცენტრი პირველ მომხმარებელს წლის ბოლოს მიიღებს. შიდა ქართლის რეგიონში გორი მოლი საერთაშორისო სტანდარტების პირველი სავაჭრო ცენტრი იქნება. Როგორც კომპანიაში ამბობენ, ამ დროისთვის სავაჭრო ცენტრების 68% უკვე გაქირავებულია. MP Development-ის გუნდისთვის ეს საქართველოს მასშტაბით რიგით მე-14 სავაჭრო ობიექტია. Საქართველოს რეკონსტრუქციისა და განვითარების კომპანია, რომელსაც დღემდე საქართველოს უძრავ ქონებაში ჯამურად 300 მილიონ დოლარზე მეტი ღირებულების ინვესტიცია აქვს განხორციელებული, თბილისში ამიერკავკასიის ლოგისტიკურ ხაბს ააშენებს, რისთვისაც ის 80 მილიონი დოლარის ინვესტიციას განახორციელებს. GRDC-ის აღმასრულებელი დირექტორის ლევან პარალაშვილის განცხადებით, ლოგისტიკური ხაბის მშენებლობა 2024 წელს დაიწყება და პირველი ფაზა 2025 წელს დამთავრდება, ხოლო პროექტის დასრულებას 5-6 წელიწადი დასჭირდება. Არშანდელმა მოვლენებმა და იმომარას უკრაინასა და რუსეთში როგორც მიმდინარეობს, ფაქტიურად მთლიანად შეცვალა ამ მიმართულებით ტრანზიტული ნაკადები და ეგრეთ წოდებული შუალედური კორიდორი დღეს ძალიან აქტიური გახდა, ძალიან დიდი ინტერესი არის განსაკუთრებით ჩინეთის მხრიდან ევროპის მიმართულებაზე და ჩვენ ისარგებლეთ რა მომენტი და ჩვენს პორტფოლში იყოს შესაბამისი ტერიტორია, დავპარტნიორდით ერთ-ერთ წამყვან მალაიზიურ კომპანიასთან, რომლის თანახლებელი ჩინელებიც არიან და მათთან ერთად ვახორციელებთ ლოჯისტიკური ჰაბის პროექტს, რომლის გერგეს დამუშავება მიმდინარეობს უკვე ახლა. პირველი ფაზა იქნება დაახლოებით 25 მილიონი დოლარი და საბოლოო ჯამში ალბათ 80 მილიონ დოლარამდე ავა ამ პროექტის ღირებულება შემდეგი 5-6 წლის განმავლობაში. Rusul este agadahto sistema Miri, arăzdros copila sa cartul sa finanțo sistem is nazile. Amisha sa hem sa cartul se runul banki si viceprezident. Papuna leja o mele ne conjila și ulisa analitica și ganat schada. Sebis viceprezident este kmit tuam sistem it sa cartul s parglep și gadaris cu horțel de boda esc anon dar voi euro. Misiu et kmit ma regulire blis twist. Slebis inat snobili goro Miri sa cartul s parglep și sama cea bulsa da abhazi și mokme de darat. Companii web gurzeți gamu cogne bulgan schade bași chanda. Ვიცოდი წლების წინაც, რომ მირი საქართველოს ფარგლებში, აფხაზეთში და სამხრეთ ოსეთში, სამაჩაბლოში მოქმედებდა, საქმიანობდა, ყოველ შემთხვევაში ვებ გვერდზე ასე იყო გამოქვეყნებული. ამის საფუძველზე ჩვენ მივმართეთ ყველა იმ ქვეყნის ზედამხედველს, ვინც ამავე განცხადებაში იყო ნახსენები, რომ მირის სისტემას არის დაერთებული, თხოვეთ მათ, რომ რადგან ეს მირის სისტემა არ ღობდა საქართველოს კანონმდებლობას ამ რეგიონებში, ამის საფუძველზე შეეწყვიტათ მათთან ურთიერთობა, ან დააბლოკოთ ყველა ის ტრანზაქცია, რომელიც სამხრეთ ოსეთის ან სამაჩაბლოს ან აფხაზეთის რეგიონიდან იქნებოდა ინიცირებული. ბუნებრივია, რა თქმა უნდა, საქართველოში არც ერთი ორგანიზაცია, არც ერთი კომერციული ბანკი და საზნამხედველო სუბიექტი არ თანამშრომლობს მისთან. We'll be right back.